მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ სოსო და დღეს ჩვენ შემოგთავაზეთ TCL-ის ტელევიზორის განხილვას. TCL-ის smart ტელევიზორი, რომლის ეკრანის ზომა 32 ინჩია, დიაგონალზე 91 სანტიმეტრი, გაფართოება HD-ა, განათების ტექნოლოგია Direct LED, განახლების სიხშირე კი 60Hz-იანი, ოპერაციული სისტემა Android-ი აქვს, ფუნქციებს რაც შეეხება media player-ის ფუნქცია, teletext-ის სუბტიტრების მხარდაჭერა, მობილური მოწყობილობასთან კავშირი, EPG და USB Hi-Fi. Smart ფუნქციები კი ხმოვანი ბზანებებით ძიება, web browser-ი, smart აპლიკაციები და Chromecast-ი. უსადენო კავშირები Bluetooth-ი და Wi-Fi, ციფრული მიმღები, TWBT, T2 და S. Про деталურად კი შეგიძლიათ გადახვიდეთ ვიდეოს კონტენტებულ ლინკზე და დაუკავშირდეთ ჩვენს ოპერატორებს. არ დაგავწეთ გამოიწეროთ ჩვენი YouTube არხი ელექტრონიკა, აუცილებლად მოიწეროთ ჩვენი ვიდეოები და დაწერეთ კომენტარები. თუ მომდენო ვიდეოში რის განხილვას ისურვებთ. დროებით.